არასოდეს დამავიწყდება ის პირველი დღე, როცა უნივერსიტეტში მივედი, როგორ ღელავდი, რომ ჩემს ცხოვრებაში იხსნებოდა ახალი კარი და იწყებოდა ყველაზე ფერადი და ხავერდოვანი პერიოდი ცხოვრებისა. ის ადგილიც არ დამავიწყდება, სადაც შევყვავდი ხუთი წუთი და ერთი ხელი სიგარეტი მოუწიე, სანამ შევიდოდი პირველ კორპუსში, ბაღში და ისე მახსოვს ის ადგილი, სადაც ვიდე კი ეხაც, რომ მივიდე ცარცი ჩემილია შემოხაზო. მახსოვს გარეჯის აქციები, რომელშიც უკვე უფროს კლასელი რომ ვიყავი, მე-11 კლასში, მაშინვე ვიღებდი მონაწილეობას და მერე ვიღებდი უკვე როგორც სტუდენტი. და ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ თუ რამით შეიძლება ვიამაყო ჩემ ცხოვრებაში იმით, რომ აი ამ გარეჯის აქციებში როგორც რიგითი სტუდენტი, რიგითი მოქალაქე ვიღებდი მონაწილეობას. ერთი სახალისო ისტორია მახსოვს, რომ ერთი ჩვენი მეგობარი ზედმეტად აქტიურობდა მილიციელების აზრით, ცხადია, და დააკავეს, მიყავთ განყოფილებაში და მიდის ერთი ჯანჯგური, ერთი ამბავი და ამ დროს გამოდის უნივერსიტეტიდან ბატონი ზურა კიკნაძე და პორტფელი უჭირავს და რომ ნახა, რომ მიყავთ ეს ბიჭი და ჩვენ ვეწინააღმდეგებით, მახსოვს როგორ გამოეთანა და ეს პორტფელი ჩაარტყა მილიციელს თავში. მერე მოახერხეთ და არც ავაყვანიეთ ეს ბიჭი. მახსოვს 9 აპრილის მერე როგორი სიყვარული და კიდევ სხვანაირი სოლიდარობა იყო, სხვანაირი გრძნობა იყო აი სტუდენტებსა და ლექტორებს შორის, და ეს გრძნობა იმ ტრაგედიის მერე არასდროს დამავიწყდება და გამყვება მთელი ცხოვრება. საუბედუროდ მახსოვს სამოქალაქო ომი, როგორ ვესროლეთ ერთმანეთს და არ შეგვარგეს, თქვი ხო, ყველაზე ფერადი და ბედნიერი ხანამეთ კიდეს დაგვისახიჩრეს და დაგვიჩეხეს ამ სისხლით. და მახსოვს როგორი მძიმე იყო მაშინ ჩვენთვის სწავლა და ლექტორებისთვის, ჩვენი საყვარელი ლექტორებისთვის აი ამ ლექციების ჩატარება. ასე მძიმედ რო არ დავამთავრო, ერთ რამეს ვიტყვი ესეთი სევდანარევი იუმორით, რომ დიპლომი რო ავიღე 93 წელს, მე გავიდა წლები, ბევრგან ვიმუშავე და თითქმის არსად დიპლომი არ მოუთხოვიათ, იმიტომ რომ აი გაგან ახუცრიშვილმა 1993 წლის გაგან ახუცრიშვილმა 1993 წელს დაამთავრა ისტორიის ფაკულტეტი არქეოლოგიის განხრით და არაფერი დაუჯერებელი ამაში არ იყო. დიდი მადლობა.